2014 წლის 8 მარტის ჟისლენ ვოტერლოსისთვის ერთი ბედნიერი დღე უნდა ყოფილიყო. Მან დილით ადრე გაიღვიძა, ისაუზმა ჩაიცვა და აეროპორტისაკენ გაეშურა. Მის შვილებს ნანატი არ დადეგები დაეწყო და მამასთან უნდა გაეტარებინათ. Თუმცა მისი ცოლშვილი, ისევე როგორც თვითმფრინავის დანარჩენი 236 მგზავრი, არავის აღარასდროს უნახავს. წარმოიდგინეთ. 21-ე საუკუნეში თანამგზავრებისა და მძლავრი სადაზვერო ტექნოლოგიების დროში უზარმაზარი Boeing 777 უბრალოდ აორთქდა და დღემდე გაუჩინარებიდან თითქმის 10 წლის თავზე ვერ უპოვიათ. Malaysia-ის ავიახაზების რეისის MH370-ის გაუჩინარების ამბავს ყველაზე დიდ საავიაციო საიდუმლოს უწოდებენ. Მიუხედავად იმისა, რომ უზარმაზარი სამძებრო სამაშველო სამუშაოები ჩატარდა, თვითფრინავის ნაწილები და შესაბამისად შავი ყუთი ნაპოვნი არა. მიაკვლიეს მხოლოდ რამდენიმე ფრაგმენტს, რომლებიც სავარაუდოდ MH370-ის უნდა იყოს, ანუ 100%-იან გარანტიას ვერ იძლევიან, რომ ეს ფრაგმენტები გაუჩინარებულ თვითფრინავს ეკუთვნის. Sanam versiebze gadavidodet, modit kronologiurat miuqvet am reisis gadaadgilebas da tavad nakhavt randomi idumali ambavi moxta. Boeing 777 frenis kodit MH370 Kuala Lumpuri Pekinis mimartulebis marshruts asrulebda. Malaysiis aeroportidan is pirlis 42 tsutze aprinda. Nakhivar saatshi tvitfrinavi ukve samkhret chinetis zguis tavze 10600 metrs imaghleze iqo. 7 amindi motsmendili tsa frenistvis idealuri garemo iqo. Boeing-ი, რომელიც წუთი-წუთზე ვიეტნამის საჰაერო სივრცეში შეფრინდებოდა, პროტოკოლის მიხედვით ჰოშიმინის დისპეჩერს უნდა დაკავშირებოდა. ასეც მოხდა. პილოტმა და დისპეჩერმა საჭირო ინფორმაცია გაცვალეს და ერთმანეთს ძილინებისა უსურვეს. ეს ეკიპაჟისა და სახმელეთო გუნდის უკანასკნელი კომუნიკაცია იყო. საუბრიდან წუთსა და 53 წამში MH370 რადარებიდან გაქრა. სამოქალაქო რადარებიდან თვითფრინავის სიგნალი ქრება იმ შემთხვევაში, თუ თვითფრინავში არსებული ორი ტრანსპონდერიდან ორივე გაფუჭდება, ან ვიღაც მექანიკურად, ანუ ხელით გამორთავს. გაუჩინარებული Boeing-ის სავარაუდო ტრაექტორია მათემატიკური, სამხედრო და თანამგზავრული მონაცემების გამოყენებით გამოთვალეს. შესაბამისად, ისინი უზუსტესი არ არის, თუმცა მეტნაკლებად სწორია. Malaysia-ის სამხედრო რადარების მონაცემებზე დაყრდნობით კონტაქტის დაკარგვის შემდეგ თვითფრინავმა ჯერ პატარა მანევრი გააკეთა მარჯვნივ, ხოლო შემდეგ უკვე ხანგრძლივი მოხვევა განახორციელა მარცხნივ. შედეგად, Boeing-ი უკან Malaysia-ის ნახევარკუნძულისკენ დაბრუნდა. 2:52 წუთზე მან კუნძულ პინანგს ჩაუფრინა და ჩრდილო-დასავლური მიმართულება იქამდე შეინარჩუნა, სანამ სამხედრო რადარის თვალთვალი ზონაც არ დატოვა. შემდეგ დღეებში ანდამანის ზღვასა და ბენგალის ყურეში მრავალეროვანი სამძებრო სამაშველო გუნდი გულმოდგინედ ეძებდა გაუჩინარებულ თვითფრინავს, მაგრამ ვერაფერი იპოვეს. Boeing 777 ძრავებს ლეგენდარული Rolls-Royce-ი ამზადებს. მათ აქვთ ტერმინალები, რომლებიც ყოველ ერთ საათში ინმარსატის თანამგზავრებს ძრავების მუშაობის შესახებ ინფორმაციას უგზავნის, სადაც სხვა მონაცემებთან ერთად ასახულია ინფორმაცია სიჩქარისა და მდებარეობის შესახებ. მოგვიანებით ეს მონაცემები თვითფრინავის ტრაექტორიის გამოანგარიშებაში გამოიყენეს. Თუმცა ზუსტი ინფორმაციას ეს მაინც არ იძლეოდა. მიუხედავად ამისა, ნებისმიერ შემთხვევაში გამომძიებლებმა მეცნიერებთან ერთად 100 ყველაზე სავარაუდო ტრაექტორია შეიმუშავეს და 100-ვე მათგანი ინდოეთის ოკეანეში, ავსტრალიის სანაპიროებთან 120 კვადრატული კილომეტრის ფართობზე მთავრდებოდა. აღსანიშნავია კიდევ ერთი უცნაური დეტალი. კავშირი თანამგზავრთან გაწყდა და შემდეგ ისევ აღდგა. როდესაც თვითმფრინავი პირველად გაქრა რადარებიდან, სწორედ მაშინ გაწყდა კავშირი თანამგზავრთანაც. თუმცა, როდესაც უკვე სამხედრო რადარებიდანაც გაუჩინარდა, სწორედ იმ დროს ტერმინალმა თანამგზავრთან კომუნიკაცია დაამყარა და კავშირი აღდგა. ამ მომენტიდან თანამგზავრთან კავშირი შემდეგი 6 საათის განმავლობაში შეუფერხებლად მუშაობდა და მხოლოდ მაშინ გაწყდა, როდესაც თვითმფრინავში სავარაუდოდ საწვავი გათავდა და ოკეანეში ჩავარდა. ზემოთ გითხარით, რომ ყველაზე ზუსტი გათვლებით ლაინერი ინდოეთის ოკეანეში ავსტრალიის სანაპიროებთან უნდა ჩამოვარდნილიყო. ეს ინფორმაცია კარგად დაიმახსოვრეთ, რადგან ცოტა ხანში გამოგვადგება. ჩამოვარდნამდე 2 საათით ადრე ხმელეთიდან სათანამგზავრო ტელეფონით ბორტთან დაკავშირება ორჯერ სცადეს. ორივე შემთხვევაში ზარი მიღებული იყო, თუმცა არავინ პასუხობდა. მოკლედ, უცებ რომ შევაჯამოთ არსებული ინფორმაცია. Boeing-ი, რომელიც დაგეგმილ მარშრუტს შესანიშნავ ამინდში ასრულებდა, დაემშვიდობა ჰოშიმინის დისპეჩერს და მოულოდნელად ყველა სახის გადამცემი გაითიშა. ამის შემდეგ უკვე რამდენიმე დღეში სამხედრო რადარებისა და თანამგზავრული ინფორმაციით დგინდება, რომ მალევე გაუჩინარებიდან MH370 უხვევს, აგრძელებს მიმართულებას მალაიზიისკენ, შემდეგ ცდება სამხედრო რადარების მოქმედების არეალს და სავარაუდოდ რამდენიმე საათში საწვავი უთავდება და ვარდება ოკეანეში.
Radganats lineri miakhloebit Australiis sanapiroebtan chamovarna, samdzebro samushaoebs Australiis floti khemzvanelobda. Tandatanobit sadziebo areali tsqlis dinebis nakadidan gamomdinare itsuleboda. Sadziebo territoria imdenat shors iqo khmeletidan, rom marto adgilze misvlas 6 dghe dasjirda. Flotma aviatsiis dakhmarebit tsqlis zedapiris 4.5 milioni kvadratuli kilometris phartobis sheistsavla, tumtsa qvals ver miagda. Zedapiris kulevas titkmis tvenakhevari muandomes. MH370 sportze ori tsqalkhosha lokatori iqo. Mati elementebi 30-dan 40 dghis ganmalobashi unda damjdariqo, rats daakhloebit aprilis shua ritsqebshi utseuda. Zustat am periodchi Australiis sanapiroebtan putsirebuli signalebis gadatatsva moxda. Signali 3000 metris sighrmidan modioda da erti shekhervit im signals gavda, romelsats lokatorebi gamoscemen. Sastrapot chasves avtomaturat martvadi submarina, romelmats adgilis shestsavlashi randomime qvira gaatara, tumtsa manats veraperi ipova. Im dros, rodesats jer arts Malaysiis aviakhazebma, arts mtavrobam da saertodats aravin aritsoda sadgakra laineri tavis 239 mgzavrit, aeroportchi namdvili jojoxeti trialebda. Უგზოუკლოდ გამკრალი მგზავრების ახლობლები ყველაზე მძიმე დღეში იყვნენ. მათ ვერავინ ეუბნებოდა კონკრეტულ პასუხს კითხვაზე, თუ სად იყო თვითმფრინავი. ტრაგედიიდან 15 თვის შემდეგ, კაცმა სახელად ბლეინ გიბსონმა, ავსტრალიის მოპირდაპირე მხარეს, მოზამბიკის კუნძულზე თვითმფრინავის ნაწილები იპოვა, რომლებიც მისი თქმით MH370-ს ეკუთვნოდა. Უფრო სწორედ კუნძულ რეუნიონზე ჯერ პატარა დეტალი იპოვეს. სანაპიროს დამლაგებელმა, რომელმაც ფრთის ნაწილი აღმოაჩინა, ამბობდა, რომ სხვა დღეებში მგზავრების სავსე ბარგიც იპოვა და ასევე ავტობუსის სავარძლის მსგავსი სავარძელი. Თუმცა ყველაფერი გაანადგურა, რადგან არ იცოდა ბოინგის დაკარგვის ამბავი და ტელევიზორს თვალს არ ადევნებდა. Შემდეგ საქმეში ბლეინი ჩაერთო და დანარჩენი ნაწილები აღმოაჩინა. გიბსონი კარგი რეპუტაციით არსარგებლობს და გაუჩინარებული თვითმფრინავის მგზავრების ნათესავებს მისი არ შეერთ. Მას ხშირად რუსეთის აგენტად მოიხსენებენ და ფიქრობენ, რომ რუსულ ჯაშუშებთან მჭიდროდ თანამშრომლობს. სიმართლე რომ გითხრათ, ჩემშიც რაღაც ეჭვებს იწვევს. Აი ნახეთ, Netflix-ის ახალ დოკუმენტურ ფილმში თავად ბლეინი ყვება, რომ Facebook ჯგუფში იყო, სადაც MH370-ის ამბავს განიხილავდნენ. იქიდან შეიტყო, რომ აღმოჩენილია ნაწილი, რომელიც სავარაუდოდ გაუჩინარებულ Boeing-ს ეკუთვნის. მისი თქმით, დაუკავშირდა ოკეანოგრაფებს, მოუყვა ამ ყველაფერის შესახებ, მათ უთხრეს, რომ წასულიყო მოზამბიკის სანაპიროებზე და იქ დაეწყო სამძებრო სამუშაოები. Სწორედ იქ წააწყდებოდა იღბალს. Blaine-ი გაემგზავრა მოზამბიკზე და ნამდვილად იპოვა დანარჩენი დეტალები. Თუმცა ხალხის დიდ ნაწილს ჯერა, რომ Blaine-თან შეთანხმებით ვიღაცამ ეს დეტალები სანაპიროზე მიმოფანა. მთლიანობაში Gibson-მა 20-მდე დეტალი მოძებნა. სანაპიროზე, სადაც უამრავი ადამიანი, მათ შორის მეთევზეები და ადგილობრივები ყოველდღიურად გადაადგილდებიან, Chaplin და Blaine-ი 20 წუთის განმავლობაში იარა და უამრავი დეტალი აღმოაჩინა. ცოტა უცნაური ამბავია რა. Თუმცა კომპიუტერული მოდელირება დაშლილი ნაწილების წყალში გადაადგილების მიხედვით ამტკიცებდა იმ ვერსიას, რომ წყლის დინებას ნამდვილად შეეძლო ბოინგის ნაწილები ავსტრალიის სანაპიროდან აფრიკისკენ გაერიყა. სხვათა შორის, აღმოჩენილ ნაწილებს, როდესაც ექსპერტიზა ჩაუტარდა, დადასტურდა, რომ დამწრობის კვალი იქ არ იძებნებოდა. წყალქვეშა სამძებრო სამუშაოები 2017 წელს დასრულდა. Მათ 3 წლის განმავლობაში 120.000 კვადრატული კილომეტრი დეტალურად შეისწავლეს, მაგრამ ვერაფერი იპოვეს. სიტუაციას ის ართულებს, რომ ოკეანის ზედაპირი არა ერთგვაროვანი, არამედ კანიონებით არის სავსე, რაც სამძებრო სამუშაოებს მნიშვნელოვნად აფერხებს. მოდი ვაღიაროთ, ადამიანებს გუყარ სპეკულაციები, ათასგვარი თეორიების მოფიქრება და თუ ამისთვის დიდი სივრცეა დარჩენილი, მაშინ ფანტაზიებსაც უხვად მოუხმობთ. ამ შემთხვევაში კი წარმოიდგინეთ, თვითმფრინავი თითქმის 10 წელია, რაც უგზოუკლოდ დაიკარგა. საკვანძო დეტალები შავყუთთან ერთად ნაპოვნი არ არის. შესაბამისად, კაცობრიობამ უამრავი შეთქმულების თეორია მოიფიქრა და აქედან უმრავლესობა სრული სიგიჟეა. შეთქმულების თეორიების ავტორთა აზრით, თვითმფრინავი ამერიკელმა სამხედროებმა ჩამოაგდეს. ზოგი ფიქრობს, რომ მისი ადგილსამყოფელი მხოლოდ პუტინმა იცის. ზოგიერთის აზრით, მას იდუმალი მგზავრი აკონტროლებდა და ჩვენთვის უცნობ კუნძულზე წაიყვანა მისი მგზავრები. ზოგიერთის თქმით, კიმ ჩენ ინმა გაიტაცა. თუ ფიქრობთ, რომ ფანტაზიები ამით დამთავრდა, ცდებით. არიან ადამიანები, რომლებსაც გულწრფელად სჯერათ, რომ MH370 უცხოპლანეტელებმა გაიტაცეს. განვიხილოთ მეტნაკლებად სავარაუდო ვერსიები. თავდაპირველად ეჭვი გაჩნდა ორ ირანელზე, რომლებიც ბორტზე მოპარული პასპორტებით ავიდნენ. გაჩნდა მოსაზრება, რომ მათ თვითმფრინავი გაიტაცეს, თუმცა გამოძიებამ ვერ დაამტკიცა ეს ვერსია და გაირკვა, რომ ბიჭები არა გატაცებას, არამედ გერმანიაში ჩასვლას და თავშესაფრის მოთხოვნას აპირებდნენ. კიდევ ერთი ვერსია ასეთია. სატრანსპორტო კომპანიას MH370-ის რეისით გადაჰქონდა ლითიუმ-იონი. შესაძლოა ბორტზე გაჩნდა ხანძარი. ასეთი გამოცდილება ადრეც ყოფილა, მაგალითად 2010 წელს UPS-ის ავიახაზების თვითმფრინავში ლითიუმის გამო გაჩნდა ხანძარი. ფიქრობენ, რომ MH-70-ზე ლითიუმ-იონმა გამოიწვია ხანძარი, ამიტომ პილოტებმა მოუხვიეს უკან მალაიზიისკენ, რომ საგანგებო დაჯდომა განეხორციელებინათ. მაგრამ ისინი აეროპორტსაც გასცდნენ და მალაიზიასაც და კიდევ 6 საათი იფრინეს. 2016 წლის ივნისში მედიაში სენსაციური ინფორმაცია გავრცელდა.
ამჯერად MH370-ის ტრაგედიის მთავარ დამნაშავედ პილოტი ზაჰირი აჰმად-შაჰისნეს. ზაჰირი უაღრესად გამოცდილი პილოტი, ავიაციის ნამდვილი ღმერთი გახდა, რომელსაც 18000 საათზე მეტი ჰქონდა ნაფრენი, აქედან 9000 Boeing 767-ზე. გამომძიებლების ინფორმაციით, თუკი ზაჰირი ნამდვილად გაიტაცა თვითმფრინავი, არ არსებობდა სამყაროში ისეთი მარშრუტი, რომელსაც ეს პილოტი ვერ დაძლევდა. ეჭვები მას შემდეგ გაჩნდა, რაც აჰმადის სახლში ჩხრეკა ჩატარდა და ფრენის სიმულიატორი აღმოაჩინეს. Როგორც წესი, პილოტი ამ სიმულიატორზე ვარჯიშობდა, თუმცა გამოძიების მიხედვით, სიმულიატორზე ზაჰირი დაფრინავდა დაახლოებით იმ მარშრუტით, რა ტრაექტორიითაც დაიკარგა MH370. ვირტუალურ სიმულიატორში მან თითქმის მიაღწია ინდოეთის ოკეანეს უკიდურეს სამხრეთ ნაწილს და საწვავის ამოწურვის გამო წყალში ჩავარდა. ყველაზე შემზარავი ის ფაქტია, რომ ვირტუალური სიმულიატორის ფრენის მარშრუტი და გამოანგარიშებული ტრაექტორია, რომლითაც MH370 გაფრინდა, თითქმის იდენტურია. მეწეღან გითხარით, რომ კარგად დაგემახსოვრებინათ ის ადგილი, სადაც სამძებრო სამუშაოები ტარდებოდა. ეს იყო ინდოეთის ოკეანე ავსტრალიის სანაპიროებთან. ზუსტად აი ამ ნაწილში ჩავარდა სიმულიატორში პილოტი. ერთადერთი განსხვავება ის არის, რომ სადაც სიმულიატორში ჩავარდა, რეალურ სამყაროში იქიდან 900 მილის დაშორებით ეძებდნენ გამომძიებლები ამ თვითფრინავს. თუმცა გამომძიებამ ჩათვალა, რომ პილოტი უამრავ მიმართულებებსა და ექსპერიმენტებს ატარებდა სხვადასხვა აეროდრომზე დაფრენა აფრენით. ეს მიმართულება კი უბრალოდ დამთხოვა იყო და სერიოზულ სამხილად ვერ მიიღებოდა. სპეცსამსახურებმა პილოტის ისტორია გამოიკვლიეს. 18000 საათიანი ფრენის ისტორიაში არასდროს მომხდარა რაიმე სახის ინციდენტი. ყოველთვიური ხარჯების ანალიზი წყატყობდა, რომ მას ფინანსური პრობლემები არ ჰქონდა. თუმცა არც რაიმე საეჭვო შეუძენია უკანასკნელ თვეებში. არ ჰქონდა ფსიქოლოგიური პრობლემები, იყო მშვიდი და გაწონასწორებული. ზოგიერთი ვერსიით ზაჰირიმ თვითმფრინავი პოლიტიკური მიზეზების გამო გაიტაცა, რადგან ოპოზიციონერი ანვარ იბრაჰიმი დააკავეს. პილოტი ანვარის ღია და დიდი მხარდამჭერი იყო. ოპოზიციონერი გაფრენამდე რამდენიმე საათით ადრე დააპატიმრეს. ოფიციალურ საგამოძიებო დოკუმენტში მალაიზიის და ავსტრალიის მხარეები თანხმდებიან, რომ ლაინერმა ავიაკატასტროფა განიცადა და ინდოეთის ოკეანეში ჩამოვარდა, მაგრამ რამდენადაც არ არსებობს კონკრეტული ადგილი, სადაც ის ჩავარდა და არც ნაპოვნი არის რაიმე დიდი დეტალი, შეუძლებელია დადგინდეს, თუ რა გახდა ზუსტად ავიაკატასტროფის მიზეზი. არის კიდევ ერთი აქტუალური ვერსია, რომელსაც ხშირად განიხილავენ. ამ ვერსიის მიხედვით ამერიკული სამხედრო ბაზიდან მოხდა ამ თვითფრინავის ჩამოგდება, შემდეგ კი მათ თანამგზავრის მონაცემების ფაბრიკაცია მოახდინეს და კვალი წაშალეს. ნებისმიერ შემთხვევაში ინფორმაციის სიმწირის გამო ეს ამბავი უფრო მეტ კითხვას აჩენს და წლებთან ერთად კითხვები კიდევ უფრო გაიზრდება, სანამ შავყუც არ იპოვიან ან საერთოდ რაიმე საკვანძო ნაწილს. მე მაინტერესებს თქვენი აზრი, რა მოხდა MH370-ზე და სად გაქრა ის, რას ფიქრობთ? დაწერეთ კომენტარებში და მე მათ აუცილებლად წავიკითხავ. ახლა კი დაგემშვიდობებით და შემდეგში კიდევ უფრო საინტერესო თემით დაგიბრუნდებით. დროებით.